უკრაინაში მომხდარი ტერაქტების შედეგად დაშავებული 8 ადამიანი დაიღუპა. ამის შესახებ უკრაინული გაზეთი ქალაქის საავადმყოფოებში საკუთარ წყაროზე დაყნობით იუწყება, თუმცა ქალაქის ადმინისტრაცია ამ ინფორმაციას არ ადასტურებს. უკრაინის უშიშროების სამსახურმა უკვე გაავრცელა ტერაქტის სამი ეჭვმიტანილის ფოტორობოტი. 27 აპრილს უკრაინის სიდიდით მესამე ქალაქში მცირე ინტერვალით რამდენიმე აფეთქება მოხდა. ტერაქტებს სხვერპლი არ მოყოლია, დაშავდა 29 ადამიანი.